საქართველოს არსებული პოლარიზაცია პიკს აღწევს. Პოლიტიკოსები ერთმანეთს დღითი დღე უპირისპირდებიან, განხეთქილება ოპოზიციაშიც. Როგორ შეიძლება დავძლიოთ ქვეყანაში არსებული პოლიტიკური დაპირისპირება? Აზრი მოქალაქეებს უკითხეთ. Საზოგადოება ფიქრობს, რომ ოპოზიციაც და პოზიციაც მოლაპარაკების რეჟიმზე უნდა გადავიდეს. Საქართველოში რომ პოლიტიკური რინგია, ეს ქუჩაში გამვლელმა ნებისმიერმა მოქალაქემ იცის. Როგორ უნდა დაიძლიოს ქვეყანაში არსებული პოლარიზაცია? Მოქალაქეების აზრი იდენტურია. Შემთხვევით შერჩევითობის პრინციპით გამოკითხულთა ნაწილი ფიქრობს, რომ ოპოზიციაც და პოზიციაც მოლაპარაკების მაგიდას უნდა მიუსხდეს და საკითხის გადაჭრაზე ერთიანი ძალებით ისრუნონ. ვინდა მოაგვარ, ვინდა მომგვარებელი? ვინმე Arabi nazilops ama mağvarot da kayvirot da kayfondes. Qelat stilops. GPP açıldıvat. Esa magat sakme ami areshveleba shilo ara tqule novela barak. Magat ami areshveleba usikdilot. Sio dam tavda met ames avitqi. A vilaparak mege vgonebi bara ami ar gamovita magati da. Unda shetavde mara vaygom chemi sakme ara deda mat tviton. Unda chetanxdet. Mai politikis sakmea es glexis. Da gaertiande qola da imashinis nimoi. Tvar gaertiande araperi arishneba. Sherigde unda da urtiert pativisema unda gamoichinon da. Ravits arunda ipos aseti amdeni shugli da amdeni sazisgroba. Ert-ertmanets unda chetanxdnen da am krizis unda datslion qela mertia da tsali. Tsala ertobashia qoveltvis. Ძალიან კარგი იქნება რომ ეს სამართლობა იქნება თუ რაც იქნება ერთიანად უნდა გავერთიანდეთ და ანუ ერთიანად უნდა ვიყოთ ჩვენ. გამოკითხულთა ნაწილი ამბობს რომ პოლიტიკოსთა მუდმივ ჭიდილს რიგითი მოქალაქეების კეთილდღეობა ეწირება და პოზიცია ოპოზიციის დაპირისპირებით მოსახლეობა ზარალდება. საუბრობენ ორად გახლეჩილ ოპოზიციაზეც. Ფიქრობენ რომ პოლიტიკოსები თავიანთ პრობლემებს ვერ აგვარებენ და მოსახლეობის საკითხებს მithumetes ვერ გადაჭრიან. რუმსაცადინებია, მაგრამ უნდა დაიძინოს რა. ყოლაპარაკები და ყოლა ყოლაფი უნდა მოგვარდეს საქმე. არეულობა კი არის, მაგრამ ეს არეულობა იწევს ოპოზიციისა და ოცნების შორის, ხო? შე მაი ახლა ოპოზიციას უნდა გეიმარჯვოთ, მაგრამ ვერ გეიმარჯვებს. პოლიტიკური უთანხმოება ქვეყანამ უნდა დაძლიოს. Pirvel rikşi halkis gulis kivili unda moiz minos ertmagi das unda miuskden politikos hemam tavrobam opozitsiam xeli suplebam qvelam ertad da gadaqviton daexmaron mshvidobian mosakhliobas gaqirulebul mosakhliobas da ara da shantajon da da terroron mosakhlioba gmertma da sajos mogalate da orgulebi mozaladeebi qvela isula patriosani khalqi ichagreba ძალადობის ხრივ ხრიდან ძალადობის ხრიდან ეჩაგრება პატრიოტიზმი ხალხი და მიწასთან არის გასწორებული. არანაირი ცვლილება არ გაგვაჩნია, რაც ძალიან გულსატკენი და სამარცხვინია. Უპირველეს ყოვლისა რომ ეს პოლიტიკური მხარე ორივე მხარეს დაძლევა და მოლაპარაკება მოხდეს, ჯერ უნდა იყოს საიმართლის და სამართლის ჩარჩო დაცული, რაც ძალიან ამოვარდნილია და გულიმტკივა ამასთან დაკავშირებით. Სურთ, თუმცა წარმოუდგენლად მიაჩნიათ დაპირისპირებული ორი პოლიტიკური მხარის მოლაპარაკების მაგიდასთან ხილვა. Ამბობენ რომ ქვეყანაში არსებული პოლარიზაციის დაძლევის მცდელობის ნაცვლად მართველი პარტიის წარმომადგენლების საკუთარ სკამებსა და თანამდებობებზე ფიქრობენ. ძალიან მინდა რომ დატიოს მშვიდობიანი გზით, ყველაფერი კარგი მიდგომით, მაგრამ ვერ ხედავ ასეთ რამეს. ყოველთვის არის ცუდი ერთიმეორეში, შუღლი, ჩხუბი და კამათ. გულიმტკივა, მე გულიმტკივა. ვერ ვიტყვი ისაა კარგისა, არავინ არა კარგი. უნდა მიუსხდნენ, უნდა ჩამოყალიბდნენ და უნდა იყოს ხელი ხელ ჩაკიდებული თუ არა. ჩხუბით არაფერი არ გამოგვივა არასოდეს. Arabis, arts şin arts karet, arts politika ki de artsat. Me ase u fikro bro. Da mo ile var. Abara şra, abara şedegi rastak. Ara peri arak şuru şedegi. Da ak da deki de u kuret musori çot. Halkı şimşi, halkı etzeri. Aşı idle bazet iram. Halkçat nam yakçiyon kurat gibi. Mardo, mati, satakla evzit. Mageni, çıkesavet, mat konevi. Çöğün tüzü binmeye apikos. გლეხი ხალხი ქუჩაში ჯუმათიდან და მუშაობს რომ საღამოს პური იყიდოს და წეიოს. უნდა გაერთიანდე. Მარა პრინციპი არ აქვთ. Და საერთოდ არ ფიქრობენ ხალხსაც.
არ ფიქრობ რა დღეშია ხალხი. კარგადაა ყველაფერი. აბა კითხე ქალბატონს რამდენი ივაჭრა. ძალიან ცუდი მდგომარეობა. ერთეულებმა შეიძლება სკოლაც არ აქვს დამთავრებული და ასე ნახეს. მოქალაქეების ნაწილს უჭირს ისაუბროს აღნიშნულ საკითხზე. ფიქრობენ, რომ პოლიტიკოსები პრობლემას თავად მოაგვარებენ და ხალხის საუბრით არაფერი შეიცვლება. ქუჩაში კითხვის დასმისას ბევრმა ადამიანმა პასუხის გაცემაზე უარი სწორედ ამ მიზეზით გითხრა.